ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. ნუ აიძულებთ ბავშვებს ისუნ თქვენ თქვენი კვამლი. მოწევა მავნებელია თქვენი ჯანმრთელობისათვის. ხელოვნური ინტელექტი შენმოქმედებაში. ტექსტი, ვიდეო, ფოტო, აუდიო. ერთი მოდულის ღირებულება მხოლოდ 19 ლარი. ჩვენ შევქმნით AI audience-ერი, ჩვენ შევქმნით AI news-ი, ჩვენ შევქმნით გაიდი online მედიის AI-ია და ახლა ჩვენ შევქმნით კურსი თქვენთვის. ხელოვნური ინტელექტის შენმოქმედება. ეს ხმაც ჩვენ შევქმნით ხელოვნური ინტელექტით. ეს გამოსახულებაც და ახლა შეგვიძლია გასწავლოთ შენც. ტექსტის, ფოტოს, ვიდეოს, აუდიოს შენმოქმედება. სერტიფიცირებული კურსი ნათია კუპრაშვილთან, ნინა ხელაძესთან და JRC-ის გუნდთან ერთად. ყურძნის რთველისა და ნარინჯისფერი ციტრუსის რთველის გვერდით საქართველოში აბრეშუმის რთველიც ნიშური და საინტერესო პროცესია, რომელიც დარწმუნებული ვარ, ბევრს ნანახი არც კი გექნებათ. ერთ დროს მყარად ფეხზე მდგომი და წლების განმავლობაში მივიწყებული დარგი გამოღვიძებას ახლა გაიწყებს. სფეროს ადვოკატირებას კი ახლად შექმნილი მიაბრეშუმეთა ასოციაცია ცდილობს. მათ გეგმებსა და დარგის პერსპექტივაზე მიაბრეშუმე ქალბატონებს პირდაპირ რთველში ვესტუმრეთ. ახმეტაში, ზემო ალვანში დარიკო ქეილეხაძის ოჯახმა გვიმასპინძლა. აბრეშუმის პარკების ცეხებიდან გადმოხსნა. მოკლედ ასე აიხსნება ეს ულამაზესი სანახაობა, რომელსაც აბრეშუმის თეთრი ოქროს რთველს უწოდებენ. ახლა ამ წუთში ჩვენ გვაქვს თეთრი ოქროს რთველი. ეს არის საბოლოო პროდუქტი აბრეშუმის ჭის. თვენახევარი ერთი თვე ჭირდება ამ პროცესის დასრულებას. კვებავთ თუთის ფოთლით. შემდეგ ვულაგებთ, ეს არის ჯაგრცხილა, გამოდგება სატაცურის ბუჩქი, კომშის ბუჩქი, გვირილას ბუჩქები უყვართ და რომ მიიღებენ საკმარის რაოდენობა თუთის ფოთოლს, მერე უკვე ადიან ამ ცახზე, ასე ვთქვათ, ცახი ქვია ამ მოწყობილობას და აკეთებენ საბოლოო პროდუქტს აბრეშუმის პარკს. თვითონ შიგნით ყვებიან, ბრძანდებიან შიგნით. უკვე მესამე წელია, გეტყვით, მესამე წელია. პირველ წელს სულ ერთ ოჯახს ყავდა ზემო ალვანში და მე მგონი საერთოდ კახეთში იყო კიდე ოჟიოში ორი ოჯახი იყო ამ საქმით დაკავებული. გასულ წელს იყო 5-6 წელს მარტო კახეთში ვიყავით 10 ოჯახამდე და სამეგრელოში და იმერეთშიც გავამგზავრეთ ბულგარეთიდან ჩამოყვანილი აბრეშუმის მური და ასევე ქალბატონ ლამარას აბრეშუმი ყავს. ეს ორი სახეობა გამოუკვებეთ წელს. 1 გრამი ჭია არის 2000 ცალი, 1 გრამი იწონის 2000 ცალს. ამან რო დაასრულოს ეს თავისი მოღვაწეობა, ხდება 1800, ეს 200 შეიძლება აღარ მიყვეს ბოლომდე, ან არა ახვიოს პარკი და ეს პარკის წონა უნდა იყოს კარგ შემთხვევაში 4 კილო, 3-დან 4 კილოს შორის მერყეობს 1 გრამი დან მოყვანილი. დარიკო, შენ რამდენი გრამი ყავდა ახლა? რამდენი გამოყვებე? ყავდა 3 გრამი გამოუყვები. და მიიღე პარკი რამდენი? პარკი 1 გრამზე 3 კილოგრამი და 3 კილოგრამი. ანუ 10 კილომდე მიიღე ჯამში. 10 კილომდე კი ბატონო. კი. დონორმა წელს უკვე რომ გაგვიადვილდეს, ისევ ის ძველებური და იმას ვეძახდით, რას ვეძახით გოგოებო, რაზეც მოყვავს ჭია? ზარებს ვეძახდით. ეს უკვე გათანამედროვებული შემოგთავაზა, დაგვიმზადა
ლასტი, ხო, სადაც რაზეც ჭიას უნდა იყოს ჰაერაცია, თავისებური ბადეზე უნდა იყოს და ამას ადრე ჩვენ კუსტარულად სახში ხელით ვამზადებით და ეხლა ასოციაციამ დაგვიმზადა, გადმოგვცა, ასევე ტენის საზომი, ტემპერატურის საზომი, მაკრატელი, რომ მოვჭრათ ხის ტოტები. აგერ გადმოგვცა ასევე შეგვიძინა შემდეგ ამ ხის ტოტის საქუცმაცებელი აპარატი, რომ უნარჩენო წარმოება გქონდეს და უნარჩენესთან ერთად სასარგებლოც ამ ნახერხს და ამ თვითონ ნაძირს მერე რომ ვალაგებთ, ერთმანეთში აურევ, მოაყრი მიწას და ეს უკვე საუკეთესო საკვებია მცენარისთვის. ბიო სასუქია. რთველამდე გრძელი გზაა. მეაბრეშუმეობის დაწყების მსურველმა ქალბატონებმა, რომლებიც ასოციაციის წევრები არიან, კონსულტაციები გაიარეს ირაკლი გუჯაბიძესთან, რომელიც აგრარულ უნივერსიტეტში მეაბრეშუმეობაზე ლექციებს კითხულობს. დაურიგდათ გზამკვლევი ბროშურებიც, რომელშიც დეტალურადაა გაწერილი საწარმოო პროცესის სრული ციკლი. მეაბრეშუმეები ცდილობენ საკუთარი საჭიროებები მუნიციპალიტეტთან თანამშრომლობითაც გადაჭრან. პირველ წელს, ესე იგი 2023 წელს, მაშინ ქალბატონ ლამარასაც არ ვიცნობდით, არ ვიცოდით, რომ მხოლოდ თბილისში აბრეშუმის ინსტიტუტს ყავდა მური და იქიდან რომ წამოგვეყვანა, ამისთვის საჭირო იყო ოფიციალური მიმართვიანობა, რომელიც მერიამ გაგვიწია ეს დახმარება, მიმართა ინსტიტუტს და მათი თხოვნით გადმოგვცეს ჩვენ გამოსაკვები ჭია. აი ამაში დაგვეხმარა. კიდე ვცდილობთ ასოციაცია, რომ საქართველოში ერთადერთი აბრეშუმის საშრობია დარჩენილი ოჟიოში, ხოდაშენში და აი ესეც გვინდა რომ ასოციაციას გადმოეცეს. რა თქმა უნდა უსასყიდლო ფორმით, ეხლა ჩვენ იჯარის გადახდის თანხა არ შეგვიძლია გადახდის საშუალება არ გვაქვს ამ ეტაპზე. და აი მაგას ვარკვევთ, რა ფორმით შეიძლება გადმოგვეცეს და ამაშიც თანადგომას გრძნობთ ხელისუფლებისგან, დიახ. პირველი მყიდველი, ასე ვთქვათ, სპონტანურად იყო აბრეშუმის მუზეუმი, რომელიც გამოეხმაურა ამ ჩვენს ასოციაციას და დაგვიდგა გვერდში, რომ აი წარმოების შემთხვევაში ისიც შეიძენდა ჩვენგან გარკვეული რაოდენობით პარკს. შემდეგ კერძო აგერ ქრისტინე ლონგიშვილი გარდა იმისა, რომ მეაბრეშუმეობას ცდილობს, დიდი ხანია აწარმოებს თავისი ხელით სუვენირებს, აგერ ეს მისი შექმნილი ნაქარგები და სურათებია. ასევე ჩვენ თვითონ ვსწავლობთ, გამოვიყენოთ და ამისგან ვაწარმოოთ და აბრეშუმის მუზეუმი უკვე 3 ვორქშოპი გქონდა ამის. გვასწავლა მოხარშვა, ძაფის ამოხვევა, აბრეშუმის ქაღალდის წარმოება და ახლა მეოთხეს ველოდებით კიდე სწავლება უნდა გქონდეს და გვასწავლის, ასე ვთქვათ, ჩვენ თვითონ, გარდა იმისა, რომ გავყიდით, ჩვენ თვითონ როგორ ვაწარმოოთ ძაფი ან უსასურველი საგანი, რაც შეიძლება მივიღოთ აბრეშუმისგან. ასოციაციაში მიაჩნიათ, რომ მეაბრეშუმეობის პოპულარიზაციაში პროგრამა მინიმუმი შესრულებულია. ამ მხრივ მომავალშიც აპირებენ აქტივობას, თუმცა ახლა მათი მთავარი საზრუნავი აბრეშუმის წარმოების სრული ციკლის აწყობაა. პოპულარიზაცია კი ბატონო, გავწიეთ და ახლა ცოტა გავზარდოთ, რა თქმა უნდა, იმ ძველი წარმოებით ფაბრიკულად ვერ დავამუშავებთ, არ არის ქარხნები მაგისი და კუსტარულად რომ შევძლოთ ძაფის წარმოება, რომელიც ამ ეტაპზე ხელოვნებს სჭირდება. ასევე აგერ საპონს აწარმოებენ, ვირლანდია ასეთი, რომელიც იყენებს ჩვენს აბრეშუმს. ეპარქიის საეპისკოპოსომ წაიღო ჩვენგან და აწარმოა ბავშვის აბრეშუმის საბნები. და გითხრა, რომ წელს კიდე წაიღებს. აი ასეთი რომ გავზარდოთ, ეგ არის ჩვენი გეგმები მომავლის და თვითონ წარმოება ჩვენც შევძლოთ. ცოდნა განათლება მივიღოთ აბრეშუმის წარმოებაში. ეკონომიკის დარგებს შორის მეაბრეშუმეობა ყველაზე ეკოლოგიურია. შეიძლება ითქვას, რომ ამ სფეროში უდანაკარგო წარმოებაზე გასვლა მინიმალური ძალისხმევითაა შესაძლებელი. ეს ამ დარგის უნიკალურობას კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს. ეს დანადგარი გადმოგვცა ასოციაციამ, გვაქვს უდანკარგო უნარჩენო წარმოება
და რა თქმა უნდა ეს ეკოლოგიურად არ შეიძლება ეხლა ყველა ვიცით რომ გავიტანოთ დავაბინძუროთ გარემო ვუფრთხილდებით ეკოლოგიას რა თქმა უნდა და ეს არის ძალიან კარგი დანადგარი იმისთვის რომ შევინარჩუნოთ არ დავწვათ არ ავაბოლოთ კი ბატონო და ამ ნარჩენს კიდევ რა თქმა უნდა ეს არის ეკოლოგიურად სუფთა ნარჩენი რომელიც შეგვიძლია გავიტანოთ და ბოსტანში ასე ვთქვათ სასუქის სახით. ამას ჩვენ ალბათ შემოდგომაზე, მანამ კომპოსტის სახით შემოდგომაზე, მანამ მოვხნავთ და დავამუშავებთ საბოსტნე ადგილს, საკარმიდამოში, რომელიც გვაქვს, ამას გავშლით, მოიხსნება, გამოივლის ზამთარს მზრალად, ასე ვთქვათ, მზრალად ჩაიშლება ნიადაგში და გაზაფხულისთვის უკვე ძალიან ნოყიერი ნიადაგი იქნება და შესაბამისად უკვე გამოყვებავს ბოსტანს, გამოყვებავს ასე ვთქვათ ვენახს და ამ ხრივ ძალიან კმაყოფილები ვართ. მიაბრეშუმეთა ასოციაციის რთველს სტუმრობდა ამ დარგის უდიდესი ქომაგი ლამარა ბეჟაშვილიც, რომელიც ყველაზე გამოცდილი პრაქტიკოსი მიაბრეშუმეა და ეს დარგი მეცნიერულადაც აქვს შესწავლილი. ახლა კი თავის პრაქტიკულ თუ თეორიულ ცოდნას სხვებსაც უზიარებს. ცდილობს ახალგაზრდა თაობასაც ასწავლოს ქართული აბრეშუმის ფასი და დაანახოს მისი საჭიროებაც. მისი, როგორც მიაბრეშუმის ოცნებაა, დღევანდელმა თაობამაც ისე შეიყვაროს ეს დარგი, როგორც ჩვენს წინაპარს უყვარდა. ბუნებრივია, აგროსიახლეები ლამარა ბეჟაშვილს ქართული აბრეშუმის უნიკალურობაზე გაესაუბრა. ქართული აბრეშუმხვევი არის უნიკალური. ეს დამოკიდებული არის ნიადაგზე, ჰავაზე, ჩვენი ჯიშის თუთის ხეებზე. მე თეატრალური ინსტიტუტი მაქვს დამთავრებული, მაგრამ 3 დიდი წელიწადი მოვანდომე ძველი ქართული ხალხური კარაბადინების შესწავლას და იქ თუთაზე სწერია, რომ ჩვენი წინაპარი ძაღლის ნაკვენსაც კი ამით არჩენდა და ცოფისგან დაცული იყო. წარმოიდგინეთ, რასთან გვაქვს საქმე და ქართული აბრეშუმი ამიტომ არის უნიკალური, რომ ჩვენი თუთის ხიდან ფოთოლს რომ მოწყვეტავთ, რძე გადმოდის. აბრეშუმ ხვევიას აქვს უნიკალური თვისება, არის ანტიალერგიული, ანტისეპტიკური, ანტირადიაციული და ყველა პროდუქტი არის სამკურნალო. წვის დროს გასარ გამოყოფს, ჰაერს არ აბინძურებს, იმდენად უვნებელი პროდუქტი არის და ზამთარში თბილია, რაც არ უნდა სქელი იყოს ნაჭერი და ზაფხულში გრილი. ეს თვისებები ოდით ნაცნობი იყო ჩვენი წინაპრებისთვის, ამიტომ იყო რომ რაც არ უნდა ღარიბი ყოფილიყო ადამიანი აუცილებლად სკივში ედო ერთი გამოსასვლელი და საჯამთელო ანუ ზეწარი, რომლითაც იმოსებოდნენ. ექსკრემენტები არის უნიკალური პროდუქტი, ანუ ჭის ნარჩენი, რომელზეც ჩვენი წინაპრები წვებოდნენ და აწვენდნენ ყველაზე მძიმე ავანტყოფებს, ანუ ლეიბებს ამზადებდნენ, ბალიშებს ამზადებდნენ და ყველაზე მძიმე ავანტყოფები იკურნებოდნენ. ეს არის უდანაკარგო დარგი. და ამიტომაც არის მნიშვნელოვანი, რომ დღეს საშინელი მდგომარეობა ჩვენს გარშემო და აუცილებელია, რომ შევიმოსოთ ქართული კი არა აბრეშუმით. არა, ნამდვილად ქართული აბრეშუმით. აბრეშუმის ნაჭრები იყიდება $30 ღირს, მაგრამ რაც წინავს ყველაფერი ოქრო არ არის. დღეს გვაქვს ხელოვნური ჭიები, შავი, წითელი, ყვითელი, რომელიც სამკურნალო თვისებების 10%-საც აღარ შეიცავს. აბრეშუმხვევიას აქვს 14,623 გენი, 28 ქრომოსომა და 4000 კუნთი. წარმოიდგინეთ, რა ღირებულ პროდუქტს შეიძლება ქმნიდეს ეს პაწაწკინტელა არსება. წინაპარი რომ იხიზნებოდა, თან მიჰქონდა ლერწამი და მიჰქონდა ჭიის კვერცხი და იქ გახიზნულიც კი ყველა თავის ჭიას ახარებდა. ეს არის ჩემი ერის საუნჯე და ჩემთვის მნიშვნელოვანია ერის საუნჯე დაუბრუნდეს ერს და ყველა ჩვენთაგანმა ისე შეიყვაროს, როგორც უყვარდა ჩვენ წინაპარს ეს დარგი. და როგორც თვლიდნენ ღირსეულად, აი მე ბებომ შემასწავლა ეს დარგი და მეტყოდა ხოლმე შვილი, როცა ქუხს, როცა საშინელი ამინდი არის, ძალიან გთხოვ, ან იავნანა უმღერე, ან ბანდური დაუკარი, რომ არ შეშინდეს და სამკურნალო თვისება არ დაკარგოს. ჩვენ მარტო არ
მოყვავს. ჩვენ უკვე მეცნიერულად ვმუშაობთ აბრეშუმ ხვევიასთან. აგერ 2019-ში ბურსა სამიტი იყო ჩამოსული ბათუმში, მეც ვესწრებოდი სამიტს და გავუკვირდათ აბრეშუმი დავარგებული ღვინო, რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ და ბოთლიც აბრეშუმითვე არის შემოსილი. უკვე აღარ აწარმოებენ ჭუპრის ზეთს, რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ. სოფლიოში კიდევ ერთადერთია თუთის ბოთლის ჩაი, რომელსაც ჭია პირით შეეხო და ზედ დატოვა 3 ცილა. ანუ პროტეინს რო ეძახიან. ეს არის სირიცინი, ფიბრინი და ქიტინი. და ეს თუთის ბოთლი გვაქვს აბრეშუმისვე პარკში ჩადებული და ეს არის უნიკალური და მსოფლიოში ერთადერთი და თანაც ამისი ღირებულება კიდე რაში მდგომარეობს. ეს არის ნერვული სისტემის მომწესრიგებელი აბრეშუმ ხვევი. არის რადიაციის საწინააღმდეგო გამოყენება აუცილებელია მაგისი და ეს გამოყენებული აბრეშუმისვე კაფსულა შრება და ტრანსფორმირდება ყურთბალიშებად. და მთელი 100 წელი ამ ადამიანის დამცავი იქნება. ეს არის დამცავი რადიაციისგან, არის ანტისეპტიკური, ანტირადიაციული, აგერ ჩემთან 10 წელი ცხოვრობდა იაპონელი მწერალი, ჟურნალისტი ერიკო კურაშიტა, რომელმაც ტელეფონის ჩასადებები დაგვამზადებინა, ანუ სახის გასაწმენდად იყენებდა ამ პარკს, ცხელი წყლით აცოცხლებდა და ჩვენ მქონდა პრაქტიკაში ესეთი მაგალითიც, რომ ქალბატონმა, რომელსაც თავში სივსივნე ჰქონდა, სუნთქად 3 თვე ატარა. ეს აბრეშუმის თავშალი მარტო ვიხდიდიო დაბანის დროს და სიმსივნისგან განთავისუფლდა. იმდენად პროტეინებით გაჯერებული არის ეს პროდუქტი, რომ აი ჭიის კვერცხს მიირთმევენ უშვილო წყვილები და ღმერთი აჯილდოვებთ. არიან ესე იგი ტურისტები, რომლებიც მიკვეთავენ და მერე ვუგზავნით ამ პროდუქტს. მათ იციან ამის მნიშვნელობა, იციან ამ აბრეშუმის ღირებულება. ძალიან ძლიერი რელაქსაცია არის, თერაპია არის, ისეთი საოცარი. აი აბრეშუმის მოწეულ პარკს ხელს რომ შეახებ, მუჭაში რო ჩაიდებ, გრძნობ როგორ სხვა განზომილებაში გადადიხარ, რაღაც სასწაულს აღიქვა და აი ტურიც თხოვ ხოლმე რომ სულ 2 წამით შეეხოს ამ ქულას, აბრეშუმის ქულას, რომელსაც ბამბას უწოდებენ ხოლმე და ძალიან მწყინს, ეს არ არის ბამბა, ეს არის აბრეშუმის ქულა და 2 წამში ცვლის თითის სტრუქტურას. ძალიან ბევრი შეკვეთებიც გვაქვს, ისეთი რომელსაც ვეღარ აუდივართ და აუცილებლად გვჭირდება გაფართოვება სამომავლოდ. სანამ ჩვენ ქალბატონ ლამარასთან ინტერვიუს წერდით, მასპინძელმა მეაბრეშუმე ქალბატონებმა რთველი დააბინავეს. მოსავალი აწონეს, დააფასოეს და როგორც აქაურ ტრადიციებს ეკადრება, ასე დააგვირგვინეს. თუშური ხინკალი, კახური ღვინო, ტკბილეული და აქაური ტრადიციული სუფრის მთავარი სამკაული, თუშური ჰანგები. ყველაფერი ცოცხლად და ექსპრომტად. აგროსიახლეების მაყურებლისთვის. ზემო ალვანიდან ამაღლებული განწყობით გამოგვაცილეს და თბილისისკენ წამოსულებმა აბრეშუმის გზამ არა, მაგრამ რთველმა საგარეჯოში მოგვიყვანა. დამწყებ მკერავთან, რომელმაც აბრეშუმთან ურთიერთობა ახლახან დაიწყო. ახალი წარმოება თამუნა თედიაშვილმა ახალი ბრენდის ქვეშ გააერთიანა, რომლის სახელწოდებაში და როგორც ხედავთ მის შექმნაშიც. აბრეშუმის ნარდს
და ამ პატარა გოგოს ნიას ფაქტობრივად თანაბარი წილი აქვს. გადაუწყვიტა ეს აბრეშუმის ჭიების მოშენება. და თან პარალელურად სახელზე ვფიქრობდი აქტიურად და მე გამახსენდა სოფელში როცა ჩავდიოდი, ბებია ჩემს ყავდა აბრეშუმი და ეძახდნენ ან აბრეშუმის ძავს ნართი და გადავწყვიტე რაღაც ჩემ კომპანიასთან ახლოს იყო და ნართინი. ესე დავარქვი ახლა ჩემს ბრენდს. აბრეშუმის სასარგებლო თვისებები ეს ვიცოდი ბავშვობიდან, მით უმეტეს ვიცოდი რომ ეს მეაბრეშუმეობა საქართველოში ადრე ძალიან განვითარებული იყო და ქართული აბრეშუმი ერთ-ერთი საუკეთესო აბრეშუმად ითვლებოდა მსოფლიოში. და აქედან გამომდინარე ახლა ეს რაღაც ამ შემოდგომით დავინტერესდი როგორ მომეძიებინა ქართული აბრეშუმი. თან ჩემი წარმოებული პროდუქტით რომ შევქმნი კიდე ჩემს პროდუქტს, ანუ უფრო მეტად ხელნაკეთი იქნება ესე მგონია, სრულად 100%-ით ნატურალური იქნება და აქედან გამომდინარე გადავწყვიტე რომ ამ პროექტში ჩავთვლიყავი. ძალიან დიდი სიამოვნება მივიღეთ მე და ჩემო გოგო. ნიტას ყავდა თავის ჭიები, თვითონ უვლიდა. სამწუხაროდ საქართველოში დანადგარი არ გვაქვს, რომ ძაფი დავართათ, ანუ ხელით შეიძლება. პირველ ეტაპზე უნდა გავაკეთო თვალის ნიღაბი, რადგან აბრეშუმს ძალიან ბევრი სასარგებლო თვისება აქვს, ანუ დაბერების წინააღმდეგ, ნაოჭების საწინააღმდეგო და ასე შემდეგ და აქედან აკნეს საწინააღმდეგო და აქედან გამომდინარე ეს თვალის ნიღაბი არ იქნება უბრალოდ მხოლოდ ნიღაბი, ეს იქნება სამკურნალო თვისებებით, იქნება ხელნაკეთი ჩემს მიერ წარმოებული და ამის გარდა საბავშვო ხაზი რადგან მაქვს თეთრეულის, ან ბავშვების საბანი, ბალიში ამის წარმოება მინდა პირველ ეტაპზე. ნუ აქამდე ვაწარმოებდი თეთრეულს, როგორც საბავშვო ასევე საოჯახოს და ეხლა ვამატებ საბავშვო ბოქსს, ანუ საბავშვო სამშობიაროში დასაღები საბავშვო ბოქსი. და ამაში მოიაზრება ბავშვის თეთრეული, ის რაღაც გამოსაყვანი შესამშრალებელი, სხვადასხვა ნაჭრის, ანუ ეს არის მუსლიმი, 4-შრიანი, 1-შრიანი, ბამბაზია და ანუ ყველაფერი ის რაც საჭირო არის პირის შესამშრალებელი, ანუ სამშობიაროში რაც სჭირდება თეთრეულის ხაზით, ამის ბოქს გავაკეთებ მე. ამ ეტაპზე მსგავსი ბოქსები არ იწარმოება ჩვენთან, არის ხოლმე და ტასაცმლის ბოქსი არის, მაგრამ თეთრეულის ბოქსი არ აქვს და ანუ ამ მიმართულებით ვაპირებ უფრო მეტად აქტიურად მუშაობას. გვაქვს ასევე ნაჭრის პარკები, რომელსაც მოქარგვას ვაკეთებთ. გვაქვს ასევე ნათლობის ბოქსი, ეს უკვე რაღაც ერთი თვია რაც ჩაუშვით წარმოებაში და სუფრები, რომელსაც ანუ წყალგაუმტარი 100%-ით ნატურალური ტილოს სუფრები გვაქვს. თამუნა თედიაშვილი აბრეშუმთან დაკავშირებული საწარმოო ხაზის ჩაშვებას თვალის ნიღბებით იწყებს. პეპელა მოვაქარგოთ. აბრეშუმის ქულას ხელით დაამუშავებს და ნართის ქულას აბრეშუმისვე ნაჭერში მოათავსებს. ამისთვის შესაბამისი საკერავი დანადგარებით თავისი პატარა სამკერვალო კაბინეტი უკვე აღჭურვილი აქვს. აქვს საკერავი და საქარგავი მანქანაც. მუშაობს მაღალი ხარისხის ქსოვილზე და დარწმუნებულია, რომ აბრეშუმი ერთ-ერთი წამყვანი ხაზი გახდება. ეცდება მომხმარებელს ხელმისაწვდომი ფასი შესთავაზოს, თუმცა ამბობს, რომ აბრეშუმი ძვირადღირებული პროდუქტია. ეს გვაქვს რჩელი, ჯერ არ გვაქვს დასრულებული პროდუქტი, ანუ ამას დავამუშავებთ შესაბამისი წესით, როგორც არის საჭირო, მივიღებთ უკვე დამუშავებულ ეს თექასავით, რბილ ჰაეროვან მასალას, რომელსაც ანუ მოვათავსებ აი ამ ნიღაბში, კი, თხელ ფენას შიგნიდან. მეორე ფენაც იქნება ნაჭერი. ამ ეტაპზე ესე ვაწარმოებ, ანუ პირველ ეტაპზე ჯერ ანუ საწყის ეტაპზე ვარ და არ მაქვს ამ მიმართულებით გამოცდილება, მაგრამ თუ მაგალითად დავხვეწეთ თუ საქართველოში განვითარდა მეაბრეშუმეობა ისე რომ ჩვენ შევძლებთ ნაჭერი ვაწარმოოთ, შემდეგ უკვე მე თვითონ ვაწარმოებ ამ ნაჭერს და სრულიად ჩემს მიერ წარმოებული მასალით იქნება უკვე ჩემი ნიღბები წარმოებული. ამ ეტაპზე არ მაქვს ეს დათვლილი. ეხლა რეალურად აბრეშუმი ჩემს მიერ არის წარმოებული.
და ანუ თქვა თვითღირებულება უფრო დაბალი იქნება, მაგრამ აქ უნდა გავითვალისწინო ის წარმოება, როდესაც გაიზრდება უკვე ცნობადობა და შესაბამისად შეკვეთები გაიზრდება, მე მომიწევს უკვე სხვა მიაბრეშუმეებისგან მივიღო პროდუქცია და ანუ რა თქმა უნდა პროდუქციის თვითღირებულება უნდა შევიყვანოთ საბოლოო პროდუქტის თვითღირებულებაში. ჯერჯერობით არ მაქვს დათვლილი ეს. აბრეშუმი არის უფრო მაღალ ბიუჯეტიან მოსახლეობაზე გათვლილი, რადგან ეს პროცესი ცოტა რთული არის, შესაბამისად ანუ პროდუქტი ძვირია და შესაბამისად ეს პროდუქტი იქნება უფრო მაღალანაზღაურებად მომხმარებლებზე გათვლილი. მაგრამ რა თქმა უნდა, ანუ მექნება ბიუჯეტური პროდუქტებიც და აქედან გამომდინარე, ჩემი ბრენდი იქნება ყველასთვის ხელმისაწვდომი, არ იქნება მხოლოდ რაღაც მაღალ სეგმენტზე გათვლილი. ყველა მომხმარებელთან იქნებით ლოიალურები და მიწვდომადები. პატარანია არც კერვის ეტაპს აკლდება, ვინც ის იქნებნია ცნობილი მიაბრეშუმე იზრდება. დღეს აბრეშუმის დარგის პერსპექტივაზე საუბარს პირველადი წარმოებიდან დაწყებული მისი გადამუშავებითა და სხვა პროდუქტებში სხვადასხვა კომპოზიტად ჩართვით დამთავრებული აქ შევწყვეტ. თუმცა ქართული აბრეშუმის უნიკალურობაზე სასაუბრო კიდევ ბევრი გვაქვს. ბევრი გვაქვს სათქმელი იმ საჭიროებებზეც, რაც ამ სფეროში ჩართულ ადამიანებს ჯერ კიდევ არ აქვთ. მიაბრეშუმეობის განვითარების რა ხედვა აქვს სახელმწიფოს, კერძო სექტორს და დონორებს, სათხედავენ სისუსტეებს და პერსპექტივებს. ჩვენ ამ საკითხებს ისევ დავუბრუნდებით. ხელოვნური ინტელექტი შენმოქმედებაში. ტექსტი, ვიდეო, ფოტო, აუდიო. ერთი მოდულის ღირებულება მხოლოდ 19 ლარი. ჩვენ შევქმნით AI audience-ერი, ჩვენ შევქმნით AI news-ი, ჩვენ შევქმნით გაიდი ონლაინ მედიის AI-ია და ახლა ჩვენ შევქმნით კურსი თქვენთვის. ხელოვნური ინტელექტის შენმოქმედება. ეს ხმაც ჩვენ შევქმნით ხელოვნური ინტელექტით. ეს გამოსახულებაც და ახლა შეგვიძლია გასწავლოთ შენც. ტექსტის, ფოტოს, ვიდეოს, აუდიოს შენმოქმედება. სერტიფიცირებული კურსი ნათია კუპრაშვილთან, ნინა ხელაძესთან და JRC-ის გუნდთან ერთად. ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. ნუ აიძულებთ ბავშვებს ისუნთქონ თქვენი კვამლი. მოწევა მავნებელია თქვენი ჯანმრთელობისათვის.